BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. Chinetze damokidebulebis shesamtsireblad Evropam 2015 წლისთვის დაწესებულ შეზღუდვას ბენზინსა და დიზელზე მომუშავე მანქანების წარმოებასთან დაკავშირებით უნდა გადახედოს. Ამის თაობაზე განცხადება BMW-ს აღმასრულებელმა დირექტორმა გააკეთა. Oliver Zipsma, რომელიც დიდი ხანია მარეგულირებლებს მოუწოდებს დაუშვან ნებართვა თანამედროვე ტექნოლოგიებზე, მათ შორის ელექტროსაწვავზე, ბიოსაწვავსა და წყალბადის საწვავის უჯრედებზე, განაცხადა, რომ ევროპაში განწყობა პესიმიზმისკენ მიისწრაფის, მისივე თქმით, რეგიონს კონკურენტუნარიანობის შესანარჩუნებლად ახალი მარეგულირებელი ჩარჩო სჭირდება. Zipsის განცხადებით 2025 წლის მიზნის კორექტირება ევროპულ კომპანიებს საშუალებას მისცემს შეამცირონ დამოკიდებულება ჩინეთში წარმოებულ ბატარეებზე. Zipsი შედარებით მოქნილ პოლიტიკასაც ითხოვს, რომელიც ერთ კონკრეტულ ტექნოლოგიას არ მიანიჭებს უპირატესობას და წარმოებლებს საშუალებას მისცემს გამონაბოლქვის შესამცირებლად ახალი გზები გამოიკვლიონ. BMW ერთადერთი ავტომწარმოებელი არაა, რომელიც 2025 წლის მიზნის გადახედვას მოითხოვს. Ამავე აზრს იზიარებს Volkswagen Genia, ასევე Renault და მათ შორის იტალიის მთავრობაც. Შესაძლოა ახალი თაობის Giulia და Stelvio მხოლოდ ელექტრო აღარ იყოს. 2021 წლის აგვისტოში Stellantis-მა Alfa Romeo-სთვის ახალი გეგმა წარადგინა. Კომპანიის განცხადებით 2027 წლისთვის ევროპაში, ჩრდილოეთ ამერიკასა და ჩინეთში Alfa Romeo მხოლოდ ელექტრომობილების წარმოებაზე გადავიდოდა, თუმცა როგორც ჩანს, Stellantis-მა გეგმის გადახედვა და ცვლილებების შეტანაც გადაწყვიტა. Alfa-ს აღმასრულებელმა დირექტორმა Jean-Philippe Imparatom განაცხადა, რომ Paris Motor Show-ზე მისი თქმით ბენზინსა და დიზელზე მომუშავე ავტომობილი ების ავარაუდო წარმოებაში იმაზე დიდხანს დარჩება, ვიდრე ეს თავდაპირველი გეგმით იყო გაწერილი. Imparatom Stelviosa და Giulias მომდევნო თაობებზე ცისაუბრა და დასძინა, რომ იმ შემთხვევაში, თუ ამ მოდელების გაყიდები შედეგიანი არ აღმოჩნდება, კომპანიაში მათი შიგაწვის ვერსიების წარმოებასაც განიხილავენ. Ეს უკანასკნელი შესაძლებელი STLA Large Platform-ის წყალობით გახდება, რომელიც ახალ Dodge Charger-შიცაა გამოყენებული. Stelvios და Giulias მომდევნო თაობებში ვერ შეხვდებით ვერც Giorgio's პლატფორმას, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებული ინვესტიციაა და მხოლოდ კრეკალეში, Gran Turismo-სა და Grand Cabrio-შია წარმოდგენილი. რაც შეეხება STLA Large პლატფორმას, ის ძირითადად ბატარეებზე მომუშავე ელექტრომობილებისთვისაა შექმნილი და კვლავ თავსებადია ბენზინზე მომუშავე ძრავებისთვისაც. ბენზინზე მომუშავე Charger-ის ორტურბინიანი 3-ლიტრიანი 6-ცილინდრიანი ძრავით აღჭურვილი, რომელიც 420-დან 550 ცხენის ძალამდე გამოიმუშავებს. ორივე მათგანი სრული ამძრავია, თუმცა აქვს drive mode-იც, რომელიც სრულ ძალას მანქანის უკანა ბორბლებზე ანაწილებს. Stelvios ახალ თაობას კომპანია ოფიციალურად მომდევნო წელს წარადგენს, ახალი Giulia კი 2026 წლიდან გამოა. 2027 წლიდან უნდა ველოდოთ SUV ვერსიებსაც, რომელიც ასევე STLA Large პლატფორმაზე იქნება დაფუძნებული. Გავრცელებული ინფორმაციით, გერმანული კომპანია BMW მის ახალ სტილს ნუე კლასზე მომდევნო თაობის ყველა მოდელში გამოიყენებს, მათ შორის ელექტრომობილებში, ჰიბრიდებში და დიახ, შიგაწვის მოდელებშიც კი. BMW-ში შემდეგ თაობებში მსგავსებას მხოლოდ დიზაინში არ დაინახავთ. ავტომობილები ერთი და იმავე მაღალტექნოლოგიურ და ფუტურისტულ მახასიათებლებსაც გაგვიზიარებენ, რაც მძღოლებისთვის თითქმის იდენტურ გამოცდილებას უზრუნველყოფს. BMW-ს ახალი გადაწყვეტილების თაობაზე განცხადება კომპანიის დიზაინის მიმართულების ხელმძღვანელმა ადრიან ვან ჰუიდონგმა გააკეთა. Man თავიდანვე დაარწმუნა და თავადვე დაარწმუნა BMW-ს გუნდი, რომ ნუევე კლასე დიზაინის ენა გამოყენებული უნდა იყოს ყველა სხვა მოდელში. განურჩევლად იქნება ეს ელექტრო თუ შიგაწვის ძრავის მქონე მანქანა. მისივე თქმით, რა თქმა უნდა, მცირედ განსხვავებებს ექსტერიერსა და ინტერიერში მივიღებ, თუმცა საერთო სურათი, დიზაინი და შეგრძნებები იდენტური იქნება. Top Gear-თან საუბრისას ვან ჰუიდონგმა განმარტა, რომ მომხმარებლებისთვის ეს არ იქნება რთული, ისინი მიიღებენ ახალ თანამედროვე BMW-ს და წამყვანი სისტემის არჩევა კი თავად შეეძლებათ. BMW გვპირდება, რომ თითოეული მოდელი შეინარჩუნებს თავის გამორჩეულ ხასიათს, შედეგად კი ავტომოყრულები მიიღებენ იგივე სულს ინოვაციური დიზაინით. BMW-ს გეგმაზე ნუევე კლასის დიზაინი შიგაწვის მოდელებზეც გაეფართოებინა. ინფორმაცია ცოტა ხნის წინაც გავრცელდა, მაშინ დასავლურ გამოცემებში მომდევნო თაობის BMW X5-ის პროტოტიპებიც გამოჩნდა. არსებული ცნობებით ეს SUV წარმოებაში 2026 წელს უნდა ჩაეშვას და ავტომწარმოებელი მის ჰიბრიდ ელექტრო და PHEV ვერსიებსაც განიხილავს მაღალი წარმადობის ელექტროფიცირებულ ავტომობილს და ეს 2026 წლის შემდეგ მოხდება. თვითმართვადი ტაქსების ტექნოლოგიაზე მომუშავე ჩინური კომპანია Pony AI-ის აქციები ამერიკულ საფონდო ბირჟაზე დაილისტება, რაც მიანიშნებს, რომ ახალი ტექნოლოგიების მიმართ ინვესტორების ინტერესი მომძლავრებულია, ხოლო მარეგულირებელის მხრიდან არსებული წნეხი შემცირდა.
Companiis acțiebi Nasdaq-ის საფონდო ბირჟაზე პონის ტიკერი დაილისტება, რისთვისაც კომპანიამ შესაბამის მარეგულირებელს უკვე მიმართა. ჩინური პონი AI ერთ-ერთი საინტერესო სტარტაპია, რომელიც თვითმართვადი ავტომობილების სფეროში ოპერირებს. Ამასთან ის მსოფლიოს უდიდესი ავტომწარმოებელი კომპანიის იაპონური Toyota-ს შვილობილია. Ამ დროისათვის Toyota სტარტაპის 13-14%-იან წილს ფლობს, ხოლო თავად კომპანიამ წლის პირველ ნახევარში შემოსავალი გაორმაგა და 84.7 მილიონი დოლარი დააგენერირა. Pony AI ამ დროისათვის წაგებაზე მუშაობს, რომელმაც 51 მილიონ 300 000 დოლარი შეადგინა და ამ მხრივ კლების ტენდენცია შეინიშნება. კომპანიას 250 თვითმართვადი ტაქსი ჰყავს, რომელთაც კუმულაციურად 33.5 მილიონი კილომეტრი გაიარეს, მათ შორის დიდი ნაწილი ადამიანის მძღოლის გარეშე. ორი წლის წინ Pony AI 8.5 მილიარდ დოლარად იყო შეფასებული, მაგრამ IPO შემთხვევაში ეს მაჩვენებელი სავარაუდოდ გაიზარდება. გასათვალისწინებელია ისიც, რომ ბოლო წლებში ამერიკულ საფონდო ბირჟებზე ჩინური კომპანიების აქციების განთავსების ტენდენცია შემცირებულია. Mai შემდეგ მაისში ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე ავტომწარმოებელი კომპანია ზიკერი გამოჩნდა, ხოლო მალე ამ ჩამონათვალს პონი AI შეუერთდება. Ჩინეთში საკუთარ ინოვაციურ კონფერენციაზე ჩერიმ სახმელეთო და საჰაერო სატრანსპორტო საშუალება წარადგინა მფრინავი ავტომობილი ვერტიკალური აფრენის და დაშვების შესაძლებლობებით. Პროტოტიპი შემუშავების პროცესშია, თუმცა სატესტო ფრენები უკვე შესრულდა და სიახლე 80 კილომეტრი ფრინა. Ავტომობილის სამი ნაწილისგან შედგება: კონსტრუქცია პროპელერებით, სალონი და შასი. სალონში კონტროლის ბერკეტები არ არის, რადგან მოწყობილობა სრულად ავტონომიურია. Სახმელეთო და საჰაერო სატრანსპორტო საშუალებას, როგორც მისი სახელიდან ჩანს, გადაადგილება ხმელეთზე შეუძლია ჰაერშიც. თუ მაგალითად საცობია, მოწყობილობა შეუძლია ვერტიკალურად აფრენა და ასევე ვერტიკალურად დაშვება თავისუფალ გზაზე. Სალონში ორი ადამიანის ადგილია, ფრენის მაქსიმალური სიმაღლე 1 კილომეტრია, სიჩქარე კი საათში 120 კილომეტრი. ავტომობილს ჰაერში დაახლოებით 40 წუთის გატარება შეუძლია. სხვა ტექნიკური დეტალები პროტოტიპზე უცნობია. საჰაერო ტრანსპორტის განვითარებაზე ჩერის გარდა სხვა ავტობრენდები ზრუნავენ. ამ მიმართულებით ინვესტიციებს ახორციელებენ ჩინური კომპანიები XPENG, GAC, SAIC და GILI. Ამ მიმართულებით ინვესტიციებს სხვა გლობალური ავტოგიგანტებიც ახორციელებენ, მაგალითად Toyota-მ გაზარდა მისი წილი 1 მილიარდ დოლარამდე ამერიკულ კომპანია Joby Aviation-ში, რომელიც სპეციალიზირებულია საჰაერო ტაქსების წარმოებაზე. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos.